არჩევნები თუ რეფერენდუმი. Ორი ალტერნატიული გზა და ქვეყნის წინაში არსებული გამოწვევები. 26 ოქტომბრის არჩევნები იქნება ერთგვარი რეფერენდუმი, ეს იქნება რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის, ომის პარტიასა და მშვიდობის პარტიას შორის, ლიბერალურ ფასისსა და ტრადიციულ ფასეულობებს შორის, საქართველოს ბნელ წარსულსა და ქვეყნის ნათელ ევროპულ მომავალს შორის. ირაკლი კობახიძე, რას და რას შორის აქვს არჩევანი გასაკეთებელი საქართველოს 26 ოქტომბერს? ლელოს ნომრით არჩევნებზე ხაზარაძე პლუს ელისაშვილი. წენებზე მაღლა დადგომის, შერიგების, ერთობის და გამარჯვების დროა. გუშინ მოხდა ჩვენი ხელის ჩამორთმევა, როგორც ორი კაცი ერთმანეთს ართმევს ხელს და ფიქრობს ქვეყანაზე. უსინდისო მატყუარა ხალხის მკვლეფავი. მე არჩევნებზე არჩევნებზე და გიგი მკვლავ წინახოს ეგრეთ ოპოზიციურ შეხვედრაზე მოსულ. ქვეყანაზე მატყუარა და უსინდისო ბანკირების და ხალხის მკვლეფავების და რა უნდა გასწრას ინახავს რუსთავიორის არქივი. ორპარტიული კრიტიკა კონგრესში. მე დღეს ორი გზავნილი მაქვს. პირველი საქართველოს ხელისუფლებისთვის. თქვენი ქმედება უპასუხოდ არ დარჩენილა და არც დარჩება. მეორე გზავნილი ქართველი ხალხისთვისაა. თქვენი ევროკავშირსა და ნატოში მომავლის შესახებ ამბიციები კარგად ნაცნობია. კანონი, რომლის მიღებაც თბილისისთვის უპასუხოდ არ ჩაივლის. უშინდელი მოსმენა არის განაჩენი. ამერიკელი კანონმდებლების მორიგი გაფრთხილება საქართველოს ხელისუფლებას. ის რომ შენ დღეს გეუნდევიან რომ თეთრზე შავია და გეუნდევიან თუ არ დაიჯერებ ამას, ამის გამო დაიჯები, არნიშნავს იმას, რომ თეთრზე აღარ უნდა ვთქვათ ქართველებმა რომ არის თეთრი. ეთერშია კურიერი 9 საათზე ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 9 საათზე, დღეს 24 ივლისია, გიყვები დღის მთავარ თემებსა და მოვლენებს საღამოშვიდობისა. მებრძოლების შემდეგ ბიზნესმენები ბიძინა ივანიშვილზე დაგეგმილი ტერორისტული აქტის საქმეზე დღეს სუში ელის ბარაქუიაშვილი დაიკითხა, თუმცა პირველივე კომენტარში ტყუილი თქვა და ჟურნალისტებს განუცხადა, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში პირად საქმეზე მივიდა. სპეცსამსახურმა დღესვე პირველი განცხადება გაავრცელა. სუსი იძიებს უკრაინაში მყოფი საქართველოს ყოფილი მაღალჩინოსნებისა და ყოფილი ძალოვნების ორგანიზებითა და დაფინანსებით დაგეგმილ დანაშაულებრივ ქმედებებს. ცნობილი ხდება, რომ ამ საქმეზე უკრაინაში მეომარი ქართველების გარდა კიდევ ერთი ბიზნესმენი დაიკითხება. რაც შეეხება რაქუიაშვილს, რა იძებნება დღეს სუში დაბარებულ ბიზნესმენს? არაერთი უძრავი ქონების გარდა ბევრი არაფერი, თუმცა ის ფიგურირებს წლების წინ ჩატარებულ ჟურნალისტურ გამოძიებებში, რომელიც 2011 წელს ქალაქ რუსთავთან ნაკვეთების იძულებითი გადაფორმების სკანდალს ეხება. ტერიტორიაზე, სადაც რაქუიაშვილი მიწას იფორმებდა, საუბარია 31000 კვადრატულ მეტრზე. მალევე უკრაინული ინვესტიციით ავტობაზრობა აშენდა. დღეს უკრაინული კვალე უკვე სხვა საქმეზე გამოჩნდა და ელისბარ რაქუიაშვილს სუსის კითხვებზე უწევს პასუხების გაცემა. კიდევ ერთი ბიზნესმენის გარდა დღესვე უწყება ჩაბარდა უკრაინაში მებრძოლ ლაშა რუხაიასაც, რომელიც ნაციონალური მოძრაობიდან ფოთის საკრებულოს წევრია. მიღებული აქვს უკრაინის დაზვერვის ჯილდოც. ტერორისტული აქტის მომზადების და ხელისუფლების დასამხობად შეთქმულების საქმეზე უკვე მე-6 დღეა სუში მოწმეებს გამოკითხვაზე იბარებენ. ვინ გეგმავდა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ტერაქტს და ვინ დგას ხელისუფლების დასუსტების გზით სავარაუდო გადატრიალების საქმის უკან? სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება. ვინაც საქმეზე ვიღავი რა? ეს ელისბარ რაქვიაშვილია, ბიზნესმენი, ჟურნალისტებს არწმუნებდა, რომ სუში 3 საათის განმავლობაში მხოლოდ პირადი საქმის გამო იმყოფებოდა. შენობაში შესვლამდე მან ვინაობაც დამალა. უკავშირდებოდა თუ არა მისი მისვლა მოდულში ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ტერაქტის მომზადების და ხელისუფლების დამხობის საქმეს? ეს ვერსია რაქვიაშვილმა კატეგორიულად უარყო. თქვენ მომისმინეთ, ჩემო კარგო რა? ცო დაიკო, მომისმინე გენა, ერთი წუთი მომისმინე. თქვენი შეკითხვა და თქვენი აზრი მაინტერესებს. ესა გასაგებია ჩემთვის. არაფერი არ ხდება, ვიყავი პირად გასაუბრებაზე. არაფერი არავისთვის არ მიმიციო. ელისბარ რაქვიაშვილმა გამოკითხვა უარყო, თუმცა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ჟურნალისტებს საგამოძიებო მოქმედებების შესახებ ინფორმაცია მალევე დაუდასტურა. მედიის ინფორმაციით ბიზნესმენი ერთადერთი მოწმეა საქმეში, რომელმაც ჩვენება სასამართლოს ნაცვლად საგამოძიებო უწყებაში მისცა. ტერორისტული აქტის მომზადების და ხელისუფლების დასამხობად შეთქმულების ფაქტზე ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები გრძელდება. დღეს სუსმა მიმდინარე სისხლის სამართლის საქმის დეტალებზე ოფიციალური განცხადებაც გააფრთხილა. უწყება პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მომზადების ფაქტებს იძიებს. გამოძიების ინფორმაციით დანაშაულის მიზანი ხელისუფლების დასუსტება და ძალადობრივი გზით დამხობაა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იძიებს უკრაინაში მყოფ
ყოფი საქართველოს ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნებისა და ძალოვანი უწყებების ყოფილი თანამშრომლების ორგანიზებით და დაფინანსებით საქართველოში დანაშაულებრივი ქმედებების, მათ შორის პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მომზადების ფაქტებს. ხსენებული დანაშაულებრივი ქმედებების მიზანია ქვეყანაში არეულობის მოწყობის და ხელისუფლების დასუსტების ფონზე დესტრუქციული ძალების მიერ სახელმწიფო ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობა. საქმის დეტალებს ადვოკატები და გამოკითხული პირები 5 დღის განმავლობაში არაკონკრეტებდნენ. არამბობდნენ, რომ ძიება ტერორიზმის მომზადების მუხლითაც გრძელდება. არასაჯაროვებდნენ არც მიმდინარე სიცხლის სამართლის საქმის ზუსტ ფორმულირებას და ირწმუნებოდნენ, რომ გამოძიება მხოლოდ 315 შეთქმულების მუხლით მიმდინარეობს. მხოლოდ მედიის შეკითხვების და მცდელობის შედეგად გუშინ დანაშაულის კონკრეტული ეპიზოდები გაირკვა. საქალაქო სასამართლოში დაკითხვიდან გამოსულმა მოწმემ გელა კახაბრიშვილმა საჯაროდ თქვა, რომ გამოძიება ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ტერაქტის მომზადების საქმეზე მუშაობს. რაში ნარცის კითხვებს უპასუხა სასამართლოში გელა კახაბრიშვილს არ დაუკონკრეტებია. დეტალები დღეს მისმა ინტერესების დამცველმა ნაწილობრივ გაასაჯაროვა. ხომ არ იცი, რომ საქართველოში იგეგმებოდეს რაიმე ტერორისტული აქტი? ხომ არ იცი, საქართველოში იგეგმებოდეს პოლიტიკური პირების ან ლიდერების მიმართ რაიმე ტერორისტული აქტი? ტერორიზმის და შეთქმულების საქმეზე დაკითხვები გრძელდება. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით მაგისტრატ მოსამართლის თანდასწრებით ხვალ ორი მოწმე, კონსტანტინე ჯღამაია და ლაშა რუხაია, დაიკითხებიან. მართულ პარტიას მისი დამფუძნებლის წინააღმდეგ დაგეგმილი ქმედებები არ უკვირს და დაგეგმილ ტერაქტსაც გლობალურ კონტექსტში განიხილავს. დღეს საქართველოს პრემიერმა კვლავ ახსენა დონალდ ტრამპი, რობერტ ფიცო და ოლივერ ვარჰეისთან გამართული სატელეფონო საუბარი. ოპოზიცია კი აღძრული სისხლის სამართლის საქმის ნიველირებას ცდილობს და თვლის, რომ ეს მართველი პარტიის მორიგის საარჩევნო ტრიუკია. პოლიტიკური ოპონენტები ხელისუფლებისგან კონკრეტულ ფაქტებს ითხოვენ. კონკრეტულ ფაქტებზე ჯერ გამოძიება მუშაობს. მართველი პარტია კი გარე საფრთხეებზე საუბრისას აქცენტს უკრაინაზე აკეთებს. ქვეყანა, სადაც საქართველოს წინააღმდეგ პროვოკაციები იგეგმება და სადაც ქართველი ყოფილი მაღალჩინოსნები უკრაინის მაღალჩინოსნები გახდნენ. ისინი სუსის განცხადებაში პირველად არ ფიგურირებენ. საქართველოში დაგეგმილი დესტაბილიზაციის ორგანიზატორად სუსმა ჯერ კიდევ ერთი წლის წინ ახსენა პანომერაბიშვილის ყოფილი მოადგილე გიორგი ლორთქიფანიძე, რომელიც ახლა უკრაინის სამხედრო დაზვერვაში მეორე კაცია. გასაგვირი არ არის ის, რომ პირველ რიგში, როდესაც საუბარია ჩვენი ქვეყნის არაკეთილ მოსურნეებზე, მათთვის ადრესატი არის ბიძინა ივანიშვილი. თავრობის მეთაურისთვის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომ საქართველოში დაგეგმილი ტერორისტული აქტის სამიზნე შესაძლოა ბიძინა ივანიშვილი ყოფილიყო, გასაკვირი არ ყოფილა. საუბარია ტერორიზმისა და შეთქმულების საქმეზე, რომელსაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იძიებს. საგამოძიება უწყებას სწავლობს უკრაინაში მყოფი საქართველოს ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნებისა და ძალოვანი უწყებების ყოფილი თანამშრომლების ორგანიზებით ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის კვლელობის მომზადების ფაქტს. ირაკლი კოპახიძე ამბობს, რომ საფრთხეები, რაზეც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური საუბრობს, რეალურია. მით უმეტეს იმ ფაქტების გათვალისწინებით, რომელსაც ადგილი შტატებსა და სლოვაკეთში ჰქონდა. პრემიერ-მინისტრმა დღეს იმ ეჭვებზეც ისაუბრა, რომელიც ადვოკატების მხრიდან ტერორიზმის მუხლის დამალვამ გამოიწვია. ადვოკატები დღეების განმავლობაში მალავდნენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ საქმე იყო ტერორიზმის მუხლითაც აღსული. ისინი მიოთითებდნენ მხოლოდ სხვა მუხზე და არ მოიხსენიებდნენ ტერორიზმის მუხს. Ну, არის, რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია ძალიან შემაშფოთებელი. მით უმეტეს იმ ფონზე, რაც ხდება ზოგადად მსოფლიოში, თქვენ ხედავთ, ბოლო პერიოდის განმავლობაში განხორციელდა ორი ტერორისტული აქტი, ერთი სლოვაკეთში, მეორე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის საერთო ხელწერა, რომელიც ახასიათებს ერთი და იგივე გლობალურ პოლიტიკურ ძალებს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საფრთხეები არსებობს და ეს გამოძიება, რომელიც არის დაწყებული, მიანიშნებს იმაზე, რომ საქართველოსთვისაც ეს საფრთხეები არის აქტუალური. თქვენ გახსოვთ ასევე სატელეფონო საუბარი, რომელიც შედგა ერთ-ერთ ევროკომისართან, მოგვიანებით ევროკომისარმა თავადვე აღიარა, რომ ქონდა ერთგვარი გაფრთხილება ტერაქტთან დაკავშირებით, ანუ მას ჰქონდა ეს აღიარება, მან რომ გამაფრთხილა ტერაქტთან დაკავშირებით, ამაზე იყო რეალურად საუბარი. მისი მხრიდანაც უბრალოდ მან თქვა, რომ
პოლარიზაცია იქნებოდა ის ვინც ისროდა ტყუიას. თქვენ მოგახსენებათ რომ პოლარიზაცია ტყუებს არ ისვრის, ტყუებს ისვრიან კილერები. ყოფილი სახელისუფლებო ძალისთვის საკითხი არასერიოზულია. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ დღეს თქვა რომ ბრალდება უსაფუძვლოა და ის მხოლოდ უკრაინისა და დასავლეთის წინააღმდეგაა მიმართული. აბსურდული ბრალდებები და მუდმივი თავდასხმა უკრაინის, ამერიკის შეერთებული შტატების, ევროკავშირის მაღალჩინოსნების და დასავლეთის წინააღმდეგ არის სწორედ ის, რამაც განაპირობა დასავლეთის პოლიტიკის ცვლილება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ დაწყებულ გამოძიებას უარგუმენტოს უწოდებენ სხვა ოპოზიციურ პარტიებშიც. ხელისუფლების ოპონენტების საგამოძიება უწყებისგან კონკრეტულ ფაქტებს ითხოვენ. დღემდე ამდენ გამოძიებების არცერთი შედეგი არ დამდგარა. დღეს გვეუბნებიან, რომ ჩვენი მებრძოლები და უკრაინის სახელმწიფო ივანიშვილის ტერაქტს გეგმავდა, რას ემსახურება თუ არა წარმოჩენას უკრაინის როგორც ტერორისტულ სახელმწიფოდ და არა რუსეთის. არც თვითონ სუსი ქცეოდა წარსულში ისე, რომ რაიმე ისინი დობა მოეპოვებით. ამიტომ ბუნებრივია ნებისმიერი ასეთი ტიპის საქმე ყოველთვის ეჭვს გააჩეს. სახელისუფლებო გუნდისთვის ოპოზიციის პოზიცია მოულოდნელი არ ყოფილა. მართლ პარტიაში ამბობენ, რომ ამ ფორმით მათი ოპონენტები საკითხის გაუბრალოებას ცდილობენ. ქართულ ოცნება საქმის მიღმა არც ოპოზიციის კვალის დანახვა უპირს. დასაფიქრებელი ფაქტია, რომ ამ 7 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა კამპანია, რომლის მიხედვითაც მხოლოდ ერთ მუხს ახსენებდნენ ხოლმე შეთქმულების მუხს და არ ასალებდნენ ტერორიზმის მუხს, არც გამოკითხული პირები, არც მათი ადვოკატები. ასე რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნებს ბადებს და მთავარი კითხვა აქ არის, თუ რატო ჩადიოდნენ ამ ყველაფერს. საფრთხე არსებობდა და არსებობს კონკრეტული პირების მიმართ და რაც თავარი არის, ქვეყნის გადატრიალების წელობას ჰქონდა და აქვს ადგილი. ეს არ არის პირველი შემთხვევა და პირველი მცდელობა საქართველოში დესტაბილიზაციის გამოწვევისა. სამწუხარო არის, რომ უკრაინა არის საქართველოს წინააღმდეგ ათასგვარი პროვოკაციის და აი თუ გნებავთ აი ამ ძიმე რაზეც გამოძიება მიმდინარეობს, ამის დამგეგმავებთა არა მარტო შემფარებელი, არამედ მათი სახელმწიფოებრივი იმუნიტეტისა და მაღალი თანამდებობების მიმცემა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური საქმეზე გამოძიებას 2323 და 315 მუხლით აწარმოებს. მიმდინარეობს აქტიური საგამოძიებო მოქმედებებიც. საქმეზე უკვე გამოიკითხა არაერთი პირი. ორი გზავნილი კაპიტოლიუმიდან და ორპარტიული კრიტიკა კონგრესში. საშიში კანონი სასწორზედებს დემოკრატია, რუსეთის მავნე გავლენა, ყურადღებით გაკვირდებით. ეს ფრაზები ისმოდა წარმომადგენელთა პალატაში გამართულ მოსმენაზე, სადაც განაცხადეს, რომ ვაშინგტონი საჭიროების მიხედვით გააგრძელებს სავიზო შეზღუდვებისა და ფინანსური სანქციების დაწესებას. თქვენს ქმედებებს არ ჩაუვლია და არ ჩაევლის უპასუხოთ, ამბობენ კონგრესმენები, თუმცა იქვე იმასაც აღიარებენ, რომ საქართველო ამერიკის კარგი პარტნიორია, მაგრამ რთულ სამეზობლოში. კონგრესმენები თავისუფალ არჩევნებს და გამჭირვალობის კანონის უკან გაწევას ითხოვენ, თუმცა ყველას კარგად არ ესმის, რა კანონია მიღებული საქართველოში. ქართულ ოცნებას არგუმენტად ერთ-ერთი მომხსენებლის განმარტებები მოყავს, რომელმაც შეცდომით განაცხადა, რომ ქართული კანონი ფიზიკურ პირებსაც ეხება. რაც შეეხება ზოგად კრიტიკას და სანქციებს, საქართველოს ხელისუფლება კვლავაც მიიჩნევს, რომ საბოლოოდ ყველაფერი გადაიხედება და ქართულ-ამერიკული ურთიერთობები მომავალი წლიდან ძველ ნიშნულს დაუბრუნდება. ქართველი ხალხის მხარდაჭერა და ქვეყნის დემოკრატიული განვითარების შეფერხების საფრთხე. შეერთებული შტატების კონგრესის საგარეო საქმეთა კომიტეტში საქართველოსა და მოლდოვაში დაგეგმილ არჩევნებთან დაკავშირებით მოსმენა გაიმართა. კონგრესმენების გზავნილების ადრესატები საქართველოს მოქალაქეები, არასამთავრობო სექტორი და ხელისუფლების წარმომადგენლები არიან. მე დღეს ორი გზავნილი მაქვს საქართველოს მთავრობისა და ქართველი ხალხის მიმართ. პირველი საქართველოს ხელისუფლებისთვის. თქვენი ქმედება უპასუხოდ არ დარჩენილა და არც დარჩება. მაისში სახელმწიფო დეპარტამენტმა დააწესა სავიზო შეზღუდვების საწყისი ზომა თანამდებობის პირებზე, რაც მთავარია ოჯახის წევრებზეც. სანამ საქართველოს მთავრობა განაგრძობს დემოკრატიისა და კანონის უზენაესობის ხელყოფას, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადმინისტრაცია გააგრძელებს სავიზო შეზღუდვების დაწესებას, ასევე ფინანსურ სანქციებს საჭიროების მიხედვით. მეორე გზავნილი ქართველი ხალხი თვისა. თქვენი ევროკავშირსა და ნატოში მომავლის შესახებ ამბიციები კარგად ნაცნობია. კონგრესი და ადმინისტრაცია განაგრძობს თქვენ მხარდაჭერას, ისე როგორც ბოლო 3 წლეულის განმავლობაში.
საქართველოს შესახებ გამართულ მოსმენაზე ამერიკელმა კონგრესმენებმა და მაღალჩინოსნებმა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის უკან გაწევასა და საპარლამენტო არჩევნების თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარების აუცილებლობაზეც ისაუბრეს. იყო კითხვა პასუხის ფორმატიც. კონგრესმენები დაინტერესდნენ, რა საერთო აქვს საქართველოში მიღებულ კანონს ამერიკულ და რუსულ კანონმდებლობასთან. რითი განსხვავდება ქართული კანონი ფარასგან? This law, which mirrors a law put in. ეს ორი კანონი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. პირველი, ფარა არ განასხვავებს კომერციულ და არაკომერციულ ორგანიზაციას. ყველაზე ერთნაირად ვრცელდება. ქართული კანონის სამიზნე მხოლოდ სამოქალაქო საზოგადოება და მედია ორგანიზაციებია. მეორე, ამერიკა ათავისუფლებს მასმედიის საშუალებას გადასახადებისგან. თუ 80% ამერიკის საკუთრება, ასე არ არის? ამერიკაში 100-ია, საქართველოში ამგვარ განსხვავებას ადგილი არ აქვს. რა საერთო აქვს საქართველოში მიღებულ კანონს უცხოური გავლენის შესახებ რუსულ კანონთან? ამ კანონის ამოქმედება შეეხება ორგანიზაციების ინდივიდუალურ პირებს. ამ ორგანიზაციის წევრებს კი თავისუფლად შეიძლება შეეხოთ გარკვეული ზომები, ჯარიმები და რეპრესიები. ეს კანონი, რომელიც რუსეთში მიღებული კანონის ანარეკლია, შექმნილია კრიტიკული ხმების გასაჩუმებლად. In May the Georgian government announced მაისში საქართველოს მთავრობამ გამოაცხადა, რომ ჩინურმა კონსორციუმმა მოიგო ტენდერი ანაკლიაში. რამდენად შეშფოთებული ხართ ამ პროექტით? რა შედეგები მოყვება რეგიონულ უსაფრთხოებას თუ ჩინეთი ამ სტრატეგიულ პორტზე კონტროლს მოიპოვებს? ჩვენ ძალიან მკაფიოდ განვაცხადეთ საქართველოს მთავრობასთან, რომ ეს ფაქტი არამხოლოდ სტრატეგიულ რისკს წარმოადგენს, არამედ როდესაც ისინი უყურებენ ჩინეთთან პარტნიორობის ნებისმიერ ეკონომიკურ სარგებელს, მათ ასევე უნდა შეხედონ ამის საფასურს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილის პასუხები უმრავლესობის წევრების შეფასებით უარგუმენტო და ზედაპირული იყო. მართველი გუნდის თქმით, დებატებში მონაწილეების განცხადება თითქოს გამჭვირვალობის ქართული კანონი ფიზიკურ პირებს ეხება, სიმართლეს არ შეესაბამება. მათი მომტკიცებით, დეზინფორმაცია იყო პარალელი ამერიკული და ქართული კანონმდებლობის ზღვართან დაკავშირებითაც. დებატების იმ საკითხზე კი, რომელიც ანაკლიის პორტში ჩინური კომპანიის შემოსვლას ეხებოდა, არ დააკონკრეტეს, რომ ამერიკულმა კომპანიებმა ტენდერში მონაწილეობა არ მიიღეს. ვინმე თუ წაგიკითხიათ რუსული კანონი, ფრანგული კანონი, ამერიკული კანონი, ან ნებისმიერი ქვეყნის სხვა კანონები ამ საკითხებთან დაკავშირებით და მეორე ქართული კანონი, მიხვდებით რა არის ჭეშმარიტი ლიბერალიზმი. საქართველოს მაგალითზე. ამიტომ ის, რომ შენ დღეს გეუნდევიან, რომ თეთრზე შავია და გეუნდევიან თუ არ დაიჯერებ ამას, ამის გამო დაიჯები, არ ნიშნავს იმას, რომ თეთრზე აღარ უნდა ვთქვათ ქართველებმა რომ არის თეთრი. შედალოცულო თანაშემწე რო დაგიწერა და იმას ერთ-ერთში რო კითხულობ, გადახედე საერთაშორისო და მსოფლიო ორგანიზაციების დასკვნებს, სადაც საქართველოს არის ყოველთვის პოზიტიური დასკვნები ყველა მიმართულებით. როგორ შეიძლება გამჭვირვალობის მიმართულებით საერთაშორისო ორგანიზაციამ პირველ ადგილზე გაიყვანოს საქართველო და კონგრესმენი საუბრობდეს, რომ გამჭვირვალობის კანონი რატო არსებობს საქართველოში? ოფიციალური ვაშინგტონის კრიტიკას იზიარებენ მართველი გუნდის ოპონენტები. ოპოზიციაში ამტკიცებენ, რომ ხელისუფლების ანტიდასავლური რიტორიკა პარტნიორების მხრიდან უპასუხოდ არ დარჩება. არჩევანი ახლა არის ქართულ ხალხზე. 26 ოქტომბრის არჩევნები არის რეალურად არჩევანი ქართული ხალხისთვის. აირჩევენ ანტიდასავლურ ივანიშვილის ხელისუფლებას, რომლის პირობებშიც საქართველოს არ აქვს ევროატლანტიკური მომავალი, თუ საკუთარი არჩევანით 26 ოქტომბრის არჩევნებზე გადაარჩენენ ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ პერსპექტივას. ძალიან მკაფიოდ თქვენს, რომ ჩვენ არ გავჩერდებით სავიზო შეზღუდვებზე, ჩვენ არ გავჩერდებით სამხედრო წვრთნების შეჩერებაზე, ჩვენ არ გავჩერდებით ფინანსური დახმარების შეჩერებაზე, იქნება კიდევ შემხედრი ნაბიჯები. ამერიკელი კონგრესმენების მხრიდან საქართველოსთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადებები უსამართლოა პრემიერ-მინისტრისთვის. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ პარტნიორებს ურთიერთობების გადატვირთვის დღის წესრიგს თავაზობენ და ამ ფონზე მათი შეფასებები კონტრპროდუქტიულია. პრემიერის თქმით, გადატვირთვა თანაბრად შედის როგორც საქართველოს, ასევე ამერიკის ინტერესში. ეს ხო რეალურად თავდასხმა საქართველოს სახელმწიფოსე კონკრეტული პოლიტიკოსების მხრიდან, რაც არის ძალიან სამწუხარო. ჩვენ უკინდა შევთავაზოთ ჩვენს ამერიკელ პარტნიორებს განსხვავებული დღის წესრიგი. ეს არის გადატვირთვის დღის წესრიგი. თქვენ იცით, რამდენი რამე გაფუჭდა
ამ ურთიერთობებში გასული 3-4 წლის განმავლობაში ამ ფონზე ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს ესაჭიროება გადატვირთვა და ეს არის ჩვენი შეთავაზება ამერიკელი პარტნიორების მიმართ. Ну, ამ ფონზე, რა თქმა უნდა, ის განცხადებები, რომლებიც მოვისმინეთ, რომლებიც გაკეთდა, არის კონტრპროდუქტიული, ასევე მთელი რიგი აქტები, რომლებიც განხორციელდა ბოლო კვირების განმავლობაში არის კონტრპროდუქტიული. Ამ განხილვის დროს თვარსები არავის უხსენებია ის, რომ მოლდოვაში მარტო ამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში დაიხურა 10-მდე მედია საშუალება. 10-მდე ტელევიზია დაიხურა მოლდოვაში და საერთოდ არ ყოფილა განხილვის საგანი ამერიკის კონგრესში და სენატში, ხო? არავის არ უხსენებია ის, რომ მოლდოვა დღემდე რჩება დსთ-ს წევრ სახელმწიფოდ. ასეთ რაღაცები არ უხსენებიათ. არავის უხსენებია ის, რომ პოლიტიკური პლურალიზმის შეზღუდვის კუთხით არის სერიოზული პრობლემები მოლდოვაში. სახელმწიფო დეპარტამენტისა და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების აგენტოს მაღალ ჩინოსნებს საქართველოს საკითხზე კონგრესში შემოუსმინეს. კრიტიკა დასავლეთიდან შეჩერებული გაწევრიანება ევროკავშირში მზადება არჩევნებისთვის გადალაგებები ოპოზიციაში სუსის გამოძიება ქართული ოცნების დამფუძნებლის ბიძნა ივანიშვილის მკვლელობის მცდელობაზე ამ და სხვა აქტუალურ თემებზე დღეს ღამის კურიერის კითხვებს პრემიერ-მინისტრი უპასუხებს დაელოდეთ ნინო შუბაძის სეზონის შემაჯამებელ ინტერვიუს ირაკლი კობახიძესთან რომელიც კურიერის დასრულებისთანავე დაიწყება რადევს 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების სასწორზე ირაკლი კობახიძე ორ ალტერნატიულ გზაზე საუბრობს რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის არჩევანი ომისა და მშვიდობის პარტიებს შორის ლიბერალური ფაშიზმი თუ ტრადიციული ღირებულებები საქართველოს პრემიერი რომელიც ქართული ოცნების საარჩევნო შტაბსაც იბარებს აცხადებს რომ მყარი პოზიციების მიუხედავად ქართულ ოცნებას რეფერენდუმად გამოცხადებულ არჩევნებზე მაქსიმალური ლეგიტიმაცია სჭირდება კობახიძე დარწმუნებულია იმაშიც რომ ოპოზიცია არჩევნებამდე დარჩენილ პერიოდსა და უშუალოდ 26 ოქტომბერს პროვოკაციების მოწყობა შეესდება, რასაც ოპოზიცია ოპონენტების დისკრედიტაციის მცდელობას უწოდებს. მთავრობის ადმინისტრაციიდან არჩევნებთან დაკავშირებით გზავნილები ამორჩევლისა და ოპოზიციის გარდა საერთაშორისო პარტნიორებმაც მიიღეს. პრემიერ-მინისტრი პირობასდებს, რომ მე-11 მოწვევის პარლამენტის არჩევნები თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩაივლის. 26 ოქტომბრის არჩევნები იქნება ერთგვარი რეფერენდუმი, ეს იქნება რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის, ომის პარტიასა და მშვიდობის პარტიას შორის, ლიბერალურ ფაშისტსა და ტრადიციულ ფასეულობებს შორის. 26 ოქტომბრის არჩევნები როგორც რეფერენდუმი, სწორედ ასე ხედავს სახელისუფლებო პარტია 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს. პრემიერ-მინისტრი, რომელიც ამავე დროს ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელია, აცხადებს, რომ მოსახლეობა კონკრეტული არჩევანის წინაშეა. სურს მშვიდობა ომის ნაცვლად თუ ლიბერალური ფაშიზმი ტრადიციული ფასეულობების სანაცვლოდ. ირაკლი კობახიძის თქმით, ქართული ოცნების 60%-იანი მხარდაჭერა მართლძალას მოდუნების შესაძლებლობას არაძლევს და 26 ოქტომბრის შედეგებით მაქსიმალური ლეგიტიმაცია საჭირო იმ გამოწვევების წინააღმდეგ საბრძოლველად, რომელიც მისივე თქმით ქვეყნის წინაშე დგას. დღევანდელი მოცემულობით ქართული ოცნების მხარდაჭერა არის დაახლოებით 60%, ჩვენ გვჭირდება მაქსიმალური ლეგიტიმაცია იმისათვის, რომ ერთი უზრუნველყოთ ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარება და მეორე საბოლოოდ გვინდა დავამარცხოთ ლიბერალური ფაშიზმი. არჩევნებში ერთმანეთს პირისპირ წარსდგება არსებითად ორი პოლიტიკური სუბიექტი, ეს არის ქართული ოცნება და მეორე ეს არის კოლექტიური ნაცმოძრაობა. დღემდე საარჩევნო პროცესი არ იმართება არსებითად შვიდ ვითარებაში, თუ არ ჩავთვლით რამდენიმე ლიბერალურ ფაშისტურ თავდასხმას ქართული ოცნების წარმომადგენლებზე. მრავალწლიანი გამოცდილების გათვალისწინებით გვაქვს მოლოდინი, რომ პროვოკაციები გაგრძელდება მომავალშიც. იმ პირობებში, როდესაც კოლექტიური ნაცმოძრაობა, ანუ ყველა მათი პარტია ერთად 30%-საც ვერ აგროვებს, ისინი ორმაგად არიან, რა თქმა უნდა, მოტივირებული, რომ მოაწყონ ასეთი ტიპის პროვოკაციები ლიბერალური ფაშიზმის ტექნოლოგიების გამოყენებით. ლიბერალური ფაშიზმის მეთოდებით მოქმედებაში პრემიერ-მინისტრი ოპოზიციას ადანაშაულებს და აცხადებს, რომ ოპონენტების მიზანი წინა საარჩევნო პერიოდში და უშუალოდ არჩევნების დღეს პროვოკაციების მოწყობის მცდელობა. ბრალდებებს ადრესატები უარყოფენ. ისევ და ისევ ფიქრობენ, რომ აბსურდული კონსპირაციებით შეძლებენ საქართველოს მოქალაქეს მოტყუებას და შეცდომაში შეყვანას. ცდილობენ მოქალაქეების შეშინება სხვადასხვა მეთოდით, რომ იქნება ომი და პირი 1000 უბედურება. ცდილობენ მოტყუების, ტყუილის და დაშინების ხარჯზე მოქალაქეები აიძულონ ოცნებას მისცეს ხმა. მე ამჯერე რომ ქვეყანა იზოლაციაში ჩააგდეს, მილიონობით ქართველი არის წასული და 60% ქართველების გაგიჟდა, რომ ქართული ოცნება თუ არ იქნა, თუ არ გავღარიბდით, უფრო თუ არ დაიცალა საქართველო, თუ უფრო მშიერი არ იქნა ჩვენი შვილები, ისე ვერ ვიცხოვრებდით.
Kartuli Otsneba opozitsias tsinastar urchevs archevnebshi martsxs sheeguon. Martvel partiashi ambobe rom shvidobas damoukideblobasa da suverenitets alternativa ar aks rats matives shefasebit sakhelisuflebo gundis prioritetia. Chven gvaqs aghali sazogadoebrevi khardachera, rats gamoixoteba 60%-shi. Archevani ikneba signelesa da sinatles shoris, urtsmnoebasa da rtsmenas shoris, opozitsgomasa da asenkilitsia rus shoris, rats ertmanetis apirispiro tsnebebi namdlot ver ikneba, ratganats ara აქვს დამოუკიდებლობას, მშვიდობას და სუვერენიტეტს ალტერნატივა. Შვიდი წინასაარჩევნო პერიოდი მნიშვნელოვანია მართველი პარტიისთვის. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ოპონენტების სხვა გეგმის მიუხედავად, ხელისუფლება მაქსიმალურად უზრუნველყოფს, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები სამართლიან და თავისუფალ გარემოში ჩატარდეს. თქვენ იცით, რომ 2012 წელს ქართულმა ოცნებამ ჩააბარა წარსულის არჩევნების გაყალბების პრაქტიკა, რომელიც წინა ხელისუფლების ერთ-ერთი შტრიხი იყო, ის ხელწერის ერთ-ერთი მთავარი შტრიხი იყო, ქართულის თემა გააკეთებს რა თქმა უნდა ყველაფერს იმისათვის, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს თავისუფალ და სამართლიან პირობებში. არჩევნებზე და წინასაარჩევნო გარემოზე იყო საუბარი პრემიერ-მინისტრთან გამართული შეხვედრის დროსაც. ირაკლი კოპახიძე მთავრობის ადმინისტრაციაში NDI-ის საქართველოს ოფისის დირექტორი და NDI-ის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები მიიღო. ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციით მთავრობის მეთაურმა ამ შეხვედრის დროსაც აღნიშნა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საარჩევნო პროცესის გამჭვირვალობა და ამ მიზნით არაერთი ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციის მოწვევა. მე შენ ხელს არ ჩამოგართმევ, ჩვენს გვერდით საერთოდ არ გაიარო ეს სიტყვები დავიწყებულია ხელი ჩამორთმეული. საარჩევნო ბარიერის გადალახვის სურვილი ბევრად დიდი აღმოჩნდა, ვიდრე ურთიერთშეურაცხყოფით მიყენებული წენა. რუსთავი ორი სტუდიაში მომხდარი ჩხუბისა და სკანდალის შემდეგ ალეკო ელისაშვილმა და მამუკა ხაზარაძემ პირველი ერთობლივი ფოტო გადაიღეს. ნიშნად იმისა, რომ არჩევნებზე ერთად გადიან. ელისაშვილისთვის ყოფილი ბანკირი ხალხის მკვლეფავი აღარ არის. ხალხის მკვლეფავი ერთადერთი ეპითედი არ არის, რასაც ორი პოლიტიკოსი წლების წინ ერთმანეთს უწოდებდა. მათ ყუარაც და უსინდის სამ დაპირისპირებას კურიერის არქივის სრულად ინახავს. თუმცა ჩვენს არქივს უკვე დღეს პოლიტიკური სარგლებით გამოწეული ურთიერთშენდობის აქტი დაემატება. სახელწოდებით სულგრძელი პატიება. მამუკა ხაზარაძე პლუს ანადოლიძე პლუს ალეკო ელისაშვილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ელისაშვილის 9 ნომერი ხდება. სამი წლის წინ დაემუქრა, თუმცა წინასაარჩევნო ხელი მაინც ჩამოართვა და საკუთარ გაერთიანებაშიც მიიღო. მატყუარა, თაღლითი, მოღალატე, ხალხის მძარცველი. ეს იმ ეპითეტების მცირე ჩამონათვალია, რომლითაც სამი წლის წინ მამუკა ხაზარაძემ და ალეკო ელისაშვილმა ერთმანეთი ღამის კურიერის ეთერში მოიხსენიეს. პოლიტიკოსები ფიზიკური დაპირისპირებისგან მაშინ რუსთავი ორის დაცვის სამსახურმა გადაარჩინა. დღეს ელისაშვილი სოციალურ ქსელში შერიგების აუცილებლობაზე წერს. ლელოში კი ქრისტიანულ მორალზე და შენდობის აუცილებლობაზე აკეთებენ აქცენტს. ფილოსოფიურად ბავშვობაში ჩხუბიც მომსვლია, მაგრამ მერე დამეგობრებული ვარ ადამიანებს, როცა უბნის ან ქალაქის საჭიროებები იყო. დღეს ჩვენ ქვეყნის საჭიროებები გვაქვს წინაპლანზე, ამიტომ ეს ჩხუბი გადასულია მეორე. ახალი ოპოზიციური გაერთიანება მთავრობის მეთაურისთვის დასტურია, რომ ოპონენტების სიტყვა და საქმე თანხმედრაში არასდროს მოდის. ირაკლი კობახიძის თქმით, წარსულში რადიკალურად დაპირისპირებული მხარეების ერთობა ოპოზიციურ სპექტრში არსებულ მძიმე ვითარებას ასახავს. ეს ადამიანები დღეს არიან ერთად, მაშინ როდესაც ერთმანეთს აფასებდნენ უკიდურესი სიტყვებით წარსულში. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ადამიანისთვის მორალურადაც მიუღებელი იქნებოდა გაერთიანება ისეთ ადამიანთან, რომელსაც ლანძღავდი მანამდე უშვერი სიტყვებით, თუმცა მათ უწევთ ამ მორალური ზღვრის გადალახვა ერთი მარტივი მიზეზის გამო. ისინი იღებენ დაკვეთას რეალურად არანაირი კონფიგურაციის პირობებში, მათ არ აქვთ ბარიერის გადალახვის არავითარი შანსი. ხაზარაძე ელისაშვილის პოლიტიკურ ალიანსს არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა ოპოზიციაშიც. იაგო ხვიჩია, რომელიც პოლიტიკოსებს ჩხუბის დროს რუსთავი ორის დაცვის სამსახურთან ერთად აშველებდა, ამბობს, რომ ოპოზიციურ ფლანგზე ძირითადად დღეს მსგავსი გაერთიანებები გვხვდება. ელისაშვილი მიუღებელი და წამგებიანი ფიგურაა ეკა ბესელიასთვისაც. ახალ ალიანსს მიესალმება ნიკა გვარამია, რომელიც თავად ლელოსთან გაერთიანებაზე ვერ შეთანხმდა. ზოგადად ამ ქვეყანაში ჩვენს გარდა ყველა პოლიტიკურ ძალას ხალხი უბრალოდ სულელი გონია. შესაბამისად იქცევიან და გეგმავენ საარჩევნო კამპანიას. რა მოხდა ახლა? ერთი ჩხუბი რა მოხდა? ვისარი ჩხუბია ქართულ პოლიტიკაში? დააგვერდეთ სხვა კოალიციებსაც, არათუ ასეთი ჩხუბი სულ დედა აქ ერთმანეთისთვის ხალხს ნაგინები სხვადასხვა დროს. ყველაზე არასანდო პოლიტიკოსია
და ყველა ფრისკადრებელი ადამიანია. ამიტომ მისი ვინმესთან და განსაკუთრებით იმ პოლიტიკურ ძალებთან, რომელსაც გულშემატკივრობ, რამე კომბინაცია მხოლოდ საფრთხეს ატარებს და ნეგატივს. მე არ ვიცი ელისაშვილს და ხაზარაძეს რა საერთო აქვს, მათ უნდა კითხოთ. ყველა გაფრთხილება ოპოზიციურ ფლანგზე ჩემთვის ასე ვთქვათ, მხოლოდ სასიხარულოა. ლელოს და ელისაშვილის პარტიის გულწრფელობის არჯერად მართვებ გუნდში. საპარლამენტო უმრავლესობაში დღეს ოპონენტების წარსული კიდევ ერთხელ გაიხსენეს. კანონმდებლები ლობისტების დაკვეთასა და საარჩევნო სასო წარკვეთაზე საუბრობენ. ამბობენ, რომ პარლამენტში რამდენიმე ადგილის მოსაპოვებლად გაბანკროტებული ოპოზიცია საკუთარ თავთან წინააღმდეგობასაც კი არ ერიდება. მისი პიროვნული ღირსება ხალხისათვის თუ რამე გააჩნდა, საბოლოოდ გაშიფრულია და ჩამონგრეულია. ეს იქნება შეურიგებელთა, ერთმანეთის ვერამტან ადამიანთა იძულებული ერთობა. როცა გეტყვის პატრონი, სადაც ხელი მოაწერე აგენტობაზე, რომ ასე უნდა გააკეთო, მე დაივიწყებ იქ მომაკვდავ პატიმრებს, როგორ ძარცვავდა ხაზარაძე, დაივიწყებ რომ ეუბნები, რომ არ დაგინახო ოპოზიციაში მოსული და ხელს არ ჩამოგართმევ და ასე შემდგომ. საპარლამენტო არჩევნებამდე სამი თვე რჩება. ოპოზიციის ნაწილმა აქტიურ საარჩევნო კამპანიასთან ერთად საარჩევნო კოალიციების შექმნაც დაიწყო. კიდევ ვინ ვის ჩამოართმევს წარსულში დასარტყმელად გამზადებულ ხელს, უახლოეს რამდენიმე კვირაში გახდება ცნობილი. ურთიერთგანწყობების გარდა არჩევნების მოახლოებასთან ერთად ოპოზიციას საგარეო პოლიტიკაც ეცვლება. ისინი, ვინც ყველა ტრიბუნიდან ითხოვდნენ რუსეთთან სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაწყვეტას, რუსი ტურისტებისთვის საზღვრის ჩაკეტვას და სავიზო რეგულაციების დაწესებას, დღეს ოკუპანტ მეზობელთან პრაგმატულ პოლიტიკაზე და სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავებაზე საუბრობენ. ახლა ყველა ირწმუნება, რომ რუსეთისთვის სანქციების დაწესება არასოდეს მოუთხოვიათ. დღეს პოლიტიკური ამნეზია აღმოჩნდა გიორგი ვაშაძეს, მანამდე ნიკა გვარამია. საქართველოს 9-პუნქტიანი დაცვის აქტით აღარ აქტიურობს არც ლელო ოპონენტების შესულმა რიტორიკამ ქართული ოცნება. კიდევ ერთხელ დაარწმუნა, რომ ოპოზიცია პრინციპებს საარჩევნო მიზნების მიხედვით იცვლის. სახელისუფლებო გუნდი ასევე დაარწმუნებულია, რომ ხმების 2-3%-ის გამო ოპოზიცია, რომელიც საკუთარ თავს პროდასალურს უწოდებს, მზადაა პრორუსული ნარატივიც კი გაატაროს. ამ ოპოზიციას არანაირი, რო იტყვიან, პრინციპი, რომელიც ქვეყნის ევროპული ინტერესებთან არის დაკავშირებული, არ გააჩნია. მართველი გუნდისთვის ოპოზიციის უპრინციპობის მაგალითი ამჯერად რუსეთთან დაკავშირებით შეცვლილი რიტორიკაა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მათი ოპონენტები ამ ორჩევლის გულის მოგების მიზნით წარსულში გაკეთებულ განცხადებებს უშედეგოდ უარყოფენ. პოლიტიკური არქივი კი ფაქტებს ინახავს. საპარლამენტო უმრავლესობა ოპოზიციის ცალკეულ ლიდერებს მწვავე განცხადებებთან ერთად კონკრეტულ ინიციატივებსაც ახსენებს. მაგალითად, ლელოს მხრიდან ინიცირებულ საქართველოს თავდაცვის აქტს. ლაპარაკობენ, რომ ჩვენ მხარს უჭერთ მშვიდობას, თუ ქართველი ხალხის დაკვეთა არის ვაჭრობა მათ შორის და იგივე ფრენები და მიმოსვლა რუსეთთან, რა თქმა უნდა, ჩვენ და არაზროს ეგეთი რამე ჩვენ არ ვიხსენებიაო. ჩვენ გვახსოვს მათი რიტორიკა, ხო? აგრესიული რიტორიკა, რაც ფაქტობრივად საქართველოს მოუწოდებდნენ რუსეთთან პირდაპირ კონფრონტაციაში შესვლა. იგივე ლელოსის პროგრამაში წერია ახლა, ხო, პირდაპირ საქართველოს თავდაცვისთვის მნიშვნელოვანია რუსეთისათვის პირდაპირი სანქციების შემოღება. ლამის ქსენოფობიურ ნიადაგზე დაპირისპირება გამოიწვია ჩვენს ქვეყანაში. მეორედოს ფეტავდით, რომ ვაშაძეს გაქირავებული ჰქონდა თავის აკუთრებაში არსებული უძრავი ქონება რუსეთის მოქალაქეზე. მისის კი კადრა თქვა, რომ ჩვენ არაზრუს მოგვითხოვია რუსეთისთვის სანქციების დაწესება. გვახსოვს არამიას განცხადება ღვინოსთან, აბეღლავთან და ფორჯონთან დაკავშირებით, რომელსაც ვერ გავიმეორებ. თურმე მათი ნარატივი შესრულია და რუსეთთან ვაჭრობა და პირდაპირი ფრენები, რა თქმა უნდა, მისაღები არის. საქართველოს დაცვის აქტი მოიცავს 9 თავარ ნაბიჯს. ევროკავშირის სანქციებთან სრულად შეერთება. ლელო სანქციებთან ერთად რუსეთისთვის რიგი შეზღუდვების დაწესებას ითხოვდა, მათ შორის ფრენების და რუსული სანომრე ნიშნიანი ავტომანქანების აკრძალვასაც კი. პარტიამ საქართველოს დაცვის აქტი პარლამენტში ჯერ კიდევ გასულ წელს დააინიცირა. ინიციატივის შესასრულებლად ლელო აღარ აქტიურობს. ლელოს პარლამენტში არ აქვს სამწუხაროდ ამ მოწვევაში ხმების ის რაოდენობა, რომელიც საჭირო არის ამ ტიპის საკანონმდებლო ცვლილებების მისაღებად. სანქციების დაწესებას აქტიურად ითხოვდა გიორგი ვაშაძეც. საჰაერო სანქციებს შეუერთდეს საქართველო. თუ რუსული ავიაკომპანიები საქართველოში იწყებენ ფრენას, ჩვენ არანაირი უფლება არ გვაქვს ვიჯდეთ სახლში. საჯარო განცხადებას დღეს ის საჯაროდ უარყოფს. არც ერთხელ ჩვენ ოპოზიციას არ გვითხოვს, რომ სანქციები უნდა დაუწესდეს რუსეთს. მეტიც, ამბობს, რომ რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობის გაფართოების მომხრეა. არ მომწონს ის,
რომ რუსეთი სამჯერ მეტ ხილის საქართველოში პროდუქციას, ვიდრე ჩვენ ვყიდით რუსეთის ფედერაციაში. მე მინდა, რომ ბევრი ვაწარმოოთ და ბევრი გავყიდოთ ნებისმიერ ქვეყანაში და უფრო ზვირად გავყიდოთ მათ შორის რუსეთში. ქვეყანა ვართ თუ რაღაცა სავაჭრო ობიექტი. გავკარი ბორჯომსაც და ღვინოსაც. ამ პოზიციის მიუხედავად სავაჭრო ურთიერთობის გაღრმავება დღეს უკვე მისაღებია ნიკაკ ვარამიასთვისაც. რუსეთთან ყველანაირი ურთიერთობა შეწყდება და თორმე ვარსაც ვეღარ გავყიდეთ და ეგრევე ომი დაიწყება არის ბოდვა. მე ვთვლი რომ პრაგმატულ ურთიერთობებს აზრი აქვს. ოპოზიციის ყალბი რიტორიკა საზოგადოებაზე გავლენას ვერ მოახდენს, აცხადებს პრემიერ-მინისტრი. ირაკლი კობახიძის თქმით, ოპონენტები არჩევნებზე გარკვეული ხმების მიღების სანაცვლოდ პოლიტიკური პოზიციის ცვლილებასაც არ ერიდებიან. ოღონდ 2-3% დაემატოთ, კოლექტური ნაცმოზრობა მზად არის გახდეს წყალებში პრორუსული. თქვენ გახსოთ რა მომენტში გამოგვაცხადეს ჩვენ პრორუსულ ძალად. ამ ასე ვთქვათ შეფასების საბაბი გახდა ჩვენი ორი გადაწყვეტილება. ერთი იყო ის, რომ სანქციები არ დაუწესეთ რუსეთის ფედერაციას და მეორე იყო ის, რომ უკრაინაში თავრობის ოფიციალური თანხმობით არ გავგზავნეთ მებრძოლი მოხალისეები. მოგვიანებით უკრაინის ხელისუფლებამ ამ ორი კონკრეტული მიზეზით გაიწვია ელჩი. მაშინ არავის არ უთქვამს, რომ უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილება იყო უსამართლო. პირიქით, ყველა მხარი დაუჭირა უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილებას, რომელიც იყო მიმართული ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. ყველაფერი ინახება, როგორ უჭერდნენ ხარს ისინი სანქციების დაწესებას და შესაბამისად ქართული ეკონომიკის შემოქმედებას, როგორ ითხოვდნენ უკრაინაში მებრძოლი მოხალისების გაგზავნას, ამ ყველაფერს ინახავს არქივი. აქედან გამომდინარე, მათი ყალბი რიტორიკა, რა თქმა უნდა, ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაიყიდება ქართულ საზოგადოებას, ახსოვს ყველაფერი. ექნება თუ არა საზოგადოების მხარდაჭერა ოპოზიციას, რომელმაც საარჩევნო კამპანიის პერიოდში რიტორიკა კი შეცვალა. ეს 26 ოქტომბერს გამოჩნდება. ფიქსირებული ინტერნეტ ქსელში ჩართული 994 დასახლებიდან კონკრეტული კონკურენტული გარემო მხოლოდ 9-შია. კომუნიკაციების კომისიამ კომპლექსური კვლევის ორწლიანი შედეგების პრეზენტაცია გამართა. კვლევაში ჩართულები იყვნენ ევროკავშირის ექსპერტები. მათი შეფასებით, მაქტიკომი ფიქსირებულ ინტერნეტ ბაზარზე კონკურენციას ზღუდავს და კომპანიას შესაბამისი ვალდებულებები უნდა დაეკისროს. ჩვენ შევაფასეთ საქართველოში დასახლებულ პუნქტებად დაყოფილი გეოგრაფიული არეალები. 994 არეალიდან გამოვლინდა, რომ მხოლოდ 9 დასახლებული პუნქტი არის კონკურენტული, სხვაგან არჩევანი შეზღუდულია. ეს ნიშნავს, რომ 77%-ში ამ დასახლებული პუნქტების მხოლოდ ერთი პროვაიდერი არსებობს. ორი პროვაიდერი არის დაახლოებით 20%-ში, 20%-ზე ნაკლებში ამ დასახლებული პუნქტების და იქაც, სადაც სამი პროვაიდერია, უმეტესწილად მეორე და მესამე პროვაიდერი ვერ უზრუნველყოფს, რომ შესაბამისი მომსახურება მიაწოდოს მომხმარებელს. როგორც მობილური ისე ფიქსირებული ბაზრის შესწავლა ევროკავშირის ბაზრის ანალიზის მეთოდოლოგიისა და საუკეთესო პრაქტიკის შესაბამისად ჩავატარეთ, თუმცა ყველა დასკვნა ეყრდნობა ქართული ბაზრიდან მიღებულ მონაცემებს. ფართოზოლოვანი ინტერნეტის საბითუმო ბაზარზე აუცილებელია წინასწარი რეგულაციის დაწესება, რადგან საცალო ბაზარზე კონკურენცია საკმაოდ დაბალია, რის შედეგადაც ქართველი მომხმარებელი ზარალდება. ფიქსირებული ინტერნეტ ბაზრის ანალიზისას დავადგინეთ, რომ მაქტიკომი ბაზარზე მნიშვნელოვანი ძალის ოპერატორია. ქართველი მომხმარებლები ძირითადად დაბალსიჩქარიანი ინტერნეტით სარგებლობენ, რაც ჩვენი აზრით ბაზარზე კონკურენციის ნაკლებობას უკავშირდება. შესაბამისად მიგვაჩნია, რომ არსებობს წინასწარი რეგულაციის საჭიროება, რაც საცალო ბაზარზე კონკურენციის განვითარებას ხელს შეუწყობს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ახალი რექტორი ყავს გიორგი ხუბუა, რომელიც 2006-2010 წლებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი იყო. ქუთაისის უნივერსიტეტის ადმინისტრაციასა და აკადემიურ პერსონალს ხუბუა დღეს განათლების მინისტრმა წარუდგინა და სასწავლებელში მიმდინარე რეფორმებზე ისაუბრა. ეს უნივერსიტეტი კავკასიის რეგიონში ყველაზე მასშტაბური საგანმანათლებლო დაწესებულებაა, რომელიც აღჭურვილია ულტრა თანამედროვე ტექნოლოგიებით და ინფრასტრუქტურით. გააჩნია საკუთარი კვლევითი ცენტრი და საუნივერსიტეტო ქალაქი, სადაც სტუდენტებს მაღალ კვალიფიციური განათლების მიღება შეუძლიათ. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში ბიძინა ივანიშვილს და ფონდ ქართუს მილიარდ ევროზე მეტი აქვს დახარჯული. ჩემი როგორც უნივერსიტეტის რექტორის უპირველეს გამოწვევად მემაჩნია, რომ გავამართლოთ ის მოვლოდინი, რაც არსებობს ამ პროექტის მიმართ ქართულ საზოგადოებაში. დიდ უნივერსიტეტში ჩვენ დიდი მიზნები გვაქვს, დიდი მიზნების გარეშე საერთოდ ვერ მიაღწევ დიდ შედეგს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, ეს არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე
მასშტაბური საგანმანათლებლო პროექტი, რომლის იდეის ავტორიც და დამფინანსებელიც გახლავთ ბატონი ბიძინა ივანიშვილი. მისი მისია და ამოცანები გაცილებით უფრო მასშტაბურია. ჩვენი გეგმაა, რომ უახლოეს წლებში ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი გახდეს არამხოლოდ საქართველოს, არამედ რეგიონის ფლაგმანი, რომელიც მოახდენს ქართული განათლების ექსპორტს. ფონდი ქართულ სრულად აფინანსებს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროექტს, ანუ 100%-ით ხდება ამ ეტაპზე უნივერსიტეტის დაფინანსება ფონდი ქართულს მხრიდან. ეს გულისხმობს როგორც სამშენებლო ნაწილს, როგორც კამპუსის განვითარებას და ინფრასტრუქტურის შექმნას, ასევე ოპერაციულ ხარჯებს. ჯო ბაიდენის ჩახსნის შემდეგ კამალა ჰარისი თავის პირველივე სიტყვაში იერიშზე გადავიდა. ვიცე-პრეზიდენტი აცხადებს, რომ ამერიკელ ამომრჩევალს 5 ნოემბერს არჩევანის გაკეთება ყოფილ პროკურორსა და დამნაშავეს შორის მოუწევს. ვისკონსინის შტატში მხარდამჭერებთან გამართულ შეხვედრაზე კამალა ჰარისმა დონალდ ტრამპი იმ თაღლითებს შეადარა, რომელთა სამართლებრივი დეუნთაციის პროკურორობის დროს იყო დაკავებული. ტრამპის ნაირებს ვიცნობ, აცხადებს ვიცე-პრეზიდენტი და დარწმუნებულია, რომ მალე თეთრ სახლში პრეზიდენტის ფლიგელში გადაინაცვლებს. ამის საფუძველს კამალა ჰარისა აგენტო როიტერსისა და კომპანია იფსოსის კვლევა აძლევს, რომლის თანახმადაც ვიცე-პრეზიდენტი 45 პრეზიდენტს 2%-ით უსწრებს. კვლევის მიუხედავად ტრამპი დარწმუნებულია, რომ არჩევნებზე დემოკრატ კანდიდატს დაამარცხებს და კამალა ჰარის დებატებში იწვევს. ტრამპს არც კონკურენტის კრიტიკა გამორჩენია და ჰარის მატყუ არა უწოდა, რომელიც ყველაფერს ანგრევს. დონალდ ტრამპმა ჯო ბაიდენისა და კამალა ჰარისის წინააღმდეგ ფედერალურ საარჩევნო კომისიაში სარჩელით შეიტანა. კამალა ჰარისის პირველი საჯარო შეხვედრა პრეზიდენტობის პოტენციური კანდიდატის რანგში სწორედ ისეთი იყო, როგორც ივარაუდეს. ის საარჩევნო კამპანიას პროკურორის როლით იწყებს ნიუ-იორკში გასამართლებული დამნაშავის წინააღმდეგ. ვისკონსინში გამართულ საარჩევნო შეხვედრაზე ჰარისი რესპუბლიკური პარტიის კანდიდატს მის წინააღმდეგ სხვადასხვა დროს წაყენებული ბრალდებების შეხსენებით დაესხა თავს და შეეცადა ეჩვენებინა, რომ არჩევანი პროკურორს და გასამართლებულ დამნაშავეს შორისაა. Before I was elected vice-president და სენატორად არჩევამდე კალიფორნიის გენერალურ პროკურორად ამირჩიეს. მანამდე კი სასამართლოს დარბაზში პროკურორად. ამ როლში ვნახულობდი ყველა სახის დამნაშავეს, ქალებზე მოძალატეებს, თაღლითებს, რომლებიც მომხმარებლებს ატყავებდნენ და საკუთარი კეთილდღეობისთვის არღვევდნენ კანონებს. მომისმინეთ, როდესაც ვამბობ, რომ დონალდ ტრამპის ნაირებს კარგად ვიცნობ. დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ კამალა ჰარისთან დებატებში მონაწილეობა სურს, თუ ის დემოკრატიული პარტიიდან პრეზიდენტობის კანდიდატი გახდება. ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის ნომინაციის მოსაპოვებლად, როგორც დემოკრატები განმარტავენ, პარტიის დელეგატთა საკმაო რაოდენობა ჰყავს. მხარი დაუჭირეს ჰარის კონგრესის გავლენიანმა კანონმდებლებმაც, მათ შორის სენატის და ქვედა პალატის დემოკრატთა ლიდერებმა. The Republicans are about our new nominee. Ნატვა ფედავს, როგორ ნერვიულობენ რესპუბლიკელები ჩვენი ახალი ნომინანტის გამო, თუმცა თავარი ჯერ არ უნახავთ. გუშინ ღამით ვიცე-პრეზიდენტმა ჰარისმა დელეგატთა უმრავლესობის გარანტია მიიღო. დღეს ვისკონსინში და ამერიკის მასშტაბით ახალ თავს ვიწყებ და ის საუკეთესო იქნება. ვიცე-პრეზიდენტი დაამარცხებს დონალდ ტრამპს და ამერიკის შემდეგი პრეზიდენტი გახდება. President of the United States. Joe Biden. ჯო ბაიდენი პატრიოტი, გმირი და დიდებული ამერიკელია. ისტორიაში შევა როგორც ყველა დროის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პრეზიდენტი. ჯო ბაიდენმა თავდაუზოგავი გადაწყვეტილება მიიღო, ესტაფეტა გადაეცა ვიცე-პრეზიდენტ კამალა ჰარისისთვის, რომელიც მზად არის, სურვილი აქვს და შეუძლია მომავალში გაგვიწყვეს. საარჩევნო მარათონიდან ჯო ბაიდენის გასვლის შემდეგ ჰარისმა ორ დღეში მოახერხა უპრეცედენტო დიდი შემოწირულობის 100 მილიონი დოლარის მოგროვება და პოზიცია რეიტინგებშიც გაიმჯობესა. როიტერის მიერ გამოქვეყნებული საზოგადოებრივი აზრის კვლევით, რომელიც ორშაბათს და სამშაბათს ჩატარდა, ჰარისმა დონალდ ტრამპს 2%-ით გაუსწრო. მცირეცდომილება, როგორც წესი, ამ მონაცემებში გასათვალისწინებელია. ტრამპის კამპანია თვლის, რომ ჰარისის წარმატება დროებითია და მედიის ფართომასშტაბიანი ყურადღებით არის განპირობებული. ვარაუდობენ, რომ არჩევნებამდე დარჩენილი 100 დღის მანძილზე ტრამპს დემოკრატ კანდიდატზე შეტევის პარალელურად თავდაცვით პოზიციაში ყოფნაც მოუწევს. სოციალურ ქსელში ყოფილი პრეზიდენტი ჰარის მატყუარას უწოდებს. მატყუარა კამალა ჰარისი ანადგურებს ყველაფერს, რასაც შეეხება NBC-ს ახალი ამბების გამოკითხვით, ის ისტორიაში ყველაზე არაპოპულარული ვიცე-პრეზიდენტია. მატყუარა კამალა ჰარის ბაიდენის მიერ წამოყენებულ საზღვრის ცარს, საზღვარი არასოდეს მოუნახულებია. მისმა არაკომპეტენტურობამ სოფლიოში ყველაზე უარესი და საშიში საზღვარი დაგვიტოვა.
Donald Trump და უცვლელი საზღვრის გამო ვიცე-პრეზიდენტის დადანაშაულებას განაგრძობს. თუმცა ჰარისის მანდატი საზღვართან დაკავშირებით საკმაოდ შეზღუდული იყო. ის სასაზღვრო და საიმიგრაციო პოლიტიკას არ ხელმძღვანელობდა და არც ზედამხედველობდა. ვიცე-პრეზიდენტს ევალებოდა არალეგალური მიგრაციის მიზეზების აღმოფხვრა. ელ-სალვადორში, გვატემალასა და ჰონდურასში სხვადასხვა პროგრამის განხორციელებით ეკონომიკური ვითარების გაუმჯობესება. იმ იმედით, რომ ეს სტრატეგია მომავალში მიგრანტების რაოდენობას შეამცირებდა. Donald Trump-ი ამბობს, რომ Kamala Harris-მა ასევე უნდა გასცეს პასუხი შეკითხვას, შეუძლია თუ არა Joe Biden-ს კიდევ ნახევარი წლით ქვეყნის მართვა და ხომ არ იღებენ ამ უფლებას ხელში ვაშინგტონელი მოხელეები, რომლებიც არ აურჩევიათ. ასე იყო დღევანდელი დღე 24 ივლისი და კურიერი 9 საათზე. დარჩით რუსთავიორზე, რამდენიმე წუთში ნინა შუბლაძის კითხვებს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე უპასუხებს. ჩვენ კი დღეს ამ თვალსაზრისით მუშაობას ხოლმე გემთხოვებით ნახავთ. ნახავთ.